ხო უნდა იყო გვესაუბრა ჯინჭარაძეთა გვარზე. ჯინჭარაძე უზარმაზარი გვარია თავისი ოდენობით 5500 ალბათ ბევრად აჭარბებს უკვე და ამავე დროს ერთ-ერთი უძველესი გვარი საქართველოში თუ ვინმე სეთქმის სიძველე ძველი დროიდან სტარტის აღება გამრავლების აი ამ გვარზე სიტკმის ფართოდ გავრცელებული გვარი გახლავთ დასავლეთშიც აღმოსავლეთშიც რაჭაში იმერეთში გურიაში აჭარაში სვანეთშიც ქვემო სვანეთში ხდება და ქართლში და რა ვიცი ბევრგან არის ეს გვარი განსახლებული ჯინჭარა აქაც საკუთარ სახელთან გვაქვს აქმე წინაპრის სახელი ჯინჭარა ძველ ქართულად ჯინჭარა ითქმოდა დღევანდელი ჯინჭარა იგივე და აი შესაბამისად ხდება გვარები ჯინჭარაძეც და ჯინჭარაძეც ამფუძეზე ჯინჭარაული და ჯინჭარაული ჯინჭარაშვილი და ჯინჭარაშვილი დიახ სხვადასხვაშორის აი ჯინჭარაძე რომ 5500 საჭარბებს ჯინჭარაძეებიც არიან ვისაც პასპორტში ჯინჭარაძე უწერია იგივე ხალხია მონათესავე ერთი გვარის ხალხია 700 სული დაახლოებით ბევრად ნაკლები მაგრამ არც თუ ისე ცოტანი 700 წარმომადგენელს ამ გვარის პასპორტში უწერია ჯინჭარაძე პირველი ასო ჯ ესენიც დასავლეთში და აღმოსავლეთში არიან განსახლებული მეწილად უფრო გურიაში პირველი ხსენება ჯინჭარაძის ამ ფორმით ჯინჭარაძის ფორმით ხდება მე-11 საუკუნეში აი მოგახსენებდით რომ იშვიათია ასეთი სიძველის გვარი მე-11 საუკუნეში 1071-1080 წლებით თარიღდება ნასყიდობის ციგნი გახლავთ ნიკორწმინდელი ეპისკოპოსის ვენახი უყიდია და შესაბამისად ნიკორწმინდის ტაძარ შესირა ჯინჭარაძისეული მამული იხსენიება აი ამ ერთ-ერთ უძველეს საბუთში იმ დროს რაჭაში ჯინჭარაძე უკვე ფიქსირდება როგორც გვარი 1599 1600-იანი წლების საბუთში უკვე შიდა ქართლში სურამში იხსენიება ეს გვარი უკვე ჯინჭარაძის ფორმით ანუ განსახლების პროცესი დაწყებულია რაჭიდან უკვე იმერეთშიც არიან ჩამოფენილი შიდა ქართლშიც არიან გადმოსული და სხვადასხვა მიმართულებით ცალკეული განშტოებანი განსახლებულნი დოროთეოს კათალიკოსმა იყიდა გლეხი ჯინჭარაძე მეფისგან მეფე გიორგისგან და შესწირა ნიტრის ეკლესიას ანუ სამეფო გლეხი ყოფილა სახასო გლეხი მანამდე და რახან კათალიკოსმა იყიდა და ეკლესია შესწირა ის ხდება საეკლესიო გლეხი ბევრჯერ გვითხავს და კიდევ ერთხელ გავიმეორებთ იმ ტელემაყურებლისთვის ვისთვისაც ცოტა უჩვეულოა ესეთი საუბრები რას ქვია ადამიანი იყიდა და მერე შესწირა ზოგი სწორად ვერ იგებს ხოლმე ამას უნდა მოგახსენოთ რომ მაგლეხი იყიდებოდა ფეოდალიზმის დროს, ასეთი იყო მაშინდელი წესი და რიგი. და შეწირვა ეკლესიისადმი შეწირვა არაფერსაც არ ნიშნავდა ისეც რაღაც ზიანის მომტანს, პირიქით გლეხის ინტერესში შედიოდა ეს, რომ უშუალო ბატონი კი არ ყოლოდა. ეკლესია ყოფილიყო მისი ბატონი, გლეხი რჩებოდა თავისივე ადგილზე, იგივე მეურნეობას საწარმოებდა. არც მისი საცხოვრება, არც მისამართი იცვლებოდა და არც მეურნეობის დარგი, იგივე მამულს ამუშავებდა და გადასახადის მიმართულება იცვლებოდა. ამის შემდეგ იქ განისაზღვრებოდა მაშინვე, როცა შეწირულობის სიგელი იწერებოდა, იქვე განისაზღვრებოდა, რომ ყოველ წელიწადს ამ გლეხმა ეკლესიას მიართვას,
ამდენი და ამდენი, ყველაფერი იყო განსაზღვრული, სანთელი იყო იქ, ხორბალი იყო თუ საკლავი თუ რაც უნდა ეკლესიისთვის მიეტანათ ყოველწლიურად. ლაშქარში ჯინჭარაძეთა ადგილი იყო იმერეთის სამეფო ლაშქარში მემარცხენე და მემარჯვენე სადროშოები, ქართლში მემარჯვენე სადროშო. აი ამ საბუთების მიხედვით და მეორე განსახლების მიხედვით, რა თქმა უნდა, გაფართოვდებოდა და შეიძლება უკვე სხვა სადროშოებშიც გამოდიოდნენ. გლეხის სტატუსით ჩანს ესგვარი ყველგან და როგორც ჩანს გამოდიოდნენ კომლზე კაცად გლეხური წესით ლაშქარში.